გაუბედურე ბულივზივა. 72 წლის შუშანა ჩემი თანატოლია. ამბობს ფონდის დამფუძნებელი ლეონიდ ჩერნოვეცკი. ღმერთო რამ ძაფრად მაქვს წარმოდგენილი სიტუაციის მთელი ეს საშინელება. კვდება დედა და კვდება ქალიშვილი. ორივეს სასწრაფოდ სჭირდება დახმარება და უპირველეს ყოვლისა საჭიროა რომ მათ ჩვენი გულების სითბო იქრძნო. შუშანას შაქრიანი დიაბეტი აქვს და ამ დაავადების ყველაზე საშინელი სტადია დაეწყო განგრენა. მას ფეხის ამპუტაცია ჩაუტარეს, სადაცა მეორე ფეხსაც მოჭრია. ნუ თუ დავუშვებთ ამას მაშინ, როცა შეგვიძლია დავეხმაროთ. პენსიონერს ხომ ერთი თეთრიც არ აქვს ძვირადღირებული წამლებისთვის. შუშანა მარტო ცხოვრობს. ერთადერთი ახლობელი ადამიანი სასიკვდილო დიაგნოზის მქონე ქალიშვილია, რომელსაც ღვიძლის კიბო აქვს. მაიას თვითონაც სჭირდება დახმარება. ის ქიმიოთერაპიის კურს გადის და ავადმყოფ ფეხმოკვეთილ დედას ვერ უვლის. ელემენტარულად ტანსაცმელს ვერ გარეცხავს ვერავინ. სარეცხის მანქანაც კი არ აქვს სახლში. საბრალო ძლივს გადაადგილდება ყავარჯნები, გამუდმებით ეცემა. პროთეზი მძიმეა და არ იღუნება. სკამებზე დაყრდნობა უწევს. დუალეტამდე მისვლა მისთვის გმირობის ტოლფასია. გარეთ გასვლა კი ოცნებად რჩება. მერვე სართულზეა გამოკეტილი ტუსაღივი. ძალიან გვინდა დაუბრუნოთ შუშანას გადაადგილების თავისუფლება. მას უფრო თანამედროვე, ადვილად გამოსაყენებელი პროთეზი სჭირდება. მაგრამ ის ძალიან ძვირიღის. თქვენი დახმარების გარეშე არაფერი არ გამოვა. დაგვიჯერეთ, მეგობრებო. თუ დავეხმარებით ამ საბრალო ქალბატონებს, რომ ტკივილის გარეშე გაატარონ თუნდაც ერთი დღე, ერთი თვე და წლებიც კი, შევძლებთ ამაყად განუცხადოთ გარშემომყოფებს, მე ღმერთისგან მოვლენილი ადამიანი ვარ. მე მჯერა, იმედი მაქვს და მიყვარს, იმიტომ რომ მასაც ვუყვარვარ და ის არასდროს არ მიმატოვებს, მაშინაც, როცა რამე ცუდი მოხდება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.